ქუთაისმა გოგონათა შორის საჭადრაკო ფესტივალს მაია ჩიბურდანიძის თასი 2014-ს უმასპინძლა. შეჯიბრში 120 მოჭადრაკე მიასპარეზა. ფოთის საჭადრაკო სკოლიდან ორი სპორტსმენი მონაწილეობდა. ჩემპიონატი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ჩატარდა. 8 წლის გოგონათა შორის ფოთელმა ლიზი კაკალიამ წარმატებით იასპარეზა. მან 9 შესაძლებლობიდან 7 ქულით მეორე საპრიზო ადგილი დაიკავა. მე მივიღე მონაწილეობა მაია ჩიბურდანიძის თასზე. სულ ჩატარდა 9 ტური. ამ 9 ტურიდან ავიღე 7 ქულა. ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები იყვნენ, მაგრამ მე გავედი მეორე ადგილზე. ქუთაისში მიმდინარეობდა მაია ჩიბურდანიძის თასი შვეიცარიულ სისტემით 9 ტურად, სადაც მონაწილეობდა ჩვენი კლუბის სკოლის მოსწავლე კაკალია ლიზი, რომელმაც 9 შესაძლებლობიდან 7 ქულა აიღო, მეორე ადგილი დაიკავა. ვუსურვებ ლიზი კაკალიას წარმატებებს. ლიზი კაკალია სიგელითა და თასით დაჯილდოვდა.